126 მილიონ 200000 პლუს 22 მილიონ 400000. საერთო ჯამში სასამართლომ ბიძინა ივანიშვილი დღეს 159 მილიონი ლარი დააჯარიმა. კოალიცია ქართულ ოცნებაში ამ ფაქტს უკვე უწოდეს წამსვლელი ხელისუფლების ჰონორარი, რომელსაც ხელისუფლება 7 დღის ვადაში ითხოვს, თუმცა თბილისის საქალაქო სასამართლოს კერძოდ კი მოსამართლეების კობა გოცირიძის და ნანა დარასელიას გადაწყვეტილებას ადვოკატები სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. იმის გამო, რომ გასაჩივრება მხოლოდ ერთჯერადად შეიძლება, საქმე შესაძლოა ძალიან მალე ევროპის სასამართლოში წავიდეს. დაკმაყოფილდეს საქართველოს კონტროლის პალატის პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შუამდგომლობა ბიძინა ივანიშვილის მიმართ ადმინისტრაციული სახდელის შეფარდების თაობაზე და ბიძინა ივანიშვილი ცნობილი იქნა სამართალდამღვევად. თბილისის საქალაქო სასამართლომ ბიძინა ივანიშვილი დამნაშავედ კომპანიების გლობალ ტივის ელიტა ბურჯისა და ბურჯის საარჩევნო მიზნებისთვის გამოყენებაში ცნო. სასამართლომ კონტროლის პალატის ყველა შუამდგომლობა დააკმაყოფილა და ქართული ოცნების ლიდერს ჯარიმა 158 მილიონი ლარი დააკისრა. საქალაქო სასამართლოში დღეს ივანიშვილის წინააღმდეგ ორი პროცესი ერთმანეთის თანმიმდევრობით გაიმართა. პირველ სხდომაზე სასამართლო გლობალ ტივისა და ბიძინა ივანიშვილის კავშირსა და ამ კომპანიის მეშვეობით ამ მრჩეველთა მოსყიდვაზე მსჯელობდა. მთავარი მტკიცებულება, რაც კონტროლის პალატამ ამ სხდომაზე წარადგინა, გლობალ ტივის 41 აბონენტის ჩვენება იყო. 107000 ანტენის დამონტაჟების შედეგად 41 ადამიანია მხოლოდ, რომელიც ამბობს, რომ ეს არის ქართული ოცნების საჩუქარი. დანარჩენ მტკიცებულებების საქმეში არ არსებობს. კონტროლის პალატა ივანიშვილის კომპანიების ელიტა ბურჯისა და ბურჯის გამოყენებით კოალიცია ქართული ოცნებისთვის შემოწირულობის გაცემაში ედავებოდა. კონტროლის პალატის მტკიცებით აღნიშნულმა კომპანიებმა ქართულ ოცნებას შეღავათიანი სატრანსპორტო მომსახურება შესთავაზეს. ამის გამო სასამართლომ ივანიშვილი 22 მილიონი ლარით დააჯარიმა, თუმცა არ გაუთვალისწინებიათ ის ფაქტი, რომ არც ერთი იურიდიული დოკუმენტით ამ კომპანიების პირდაპირი კავშირი ივანიშვილთან არ დასტურდება. სასამართლო და კონტროლის პალატა, ეს არის ერთი მხარე. არა ინტერესებს, არის თუ არა მტკიცებულება, არის თუ არა არგუმენტი, რა თანხაზეც არ უნდა შემოიტანონ. მათ ცარიელი ფურცელით რომ მოიტანონ სასამართლოში და მოითხოვონ დაკმაყოფილდეს, სასამართლო ამასაც დააკმაყოფილებს. სასამართლოს 600 გვერდიან საქმეზე გადაწყვეტილების მისაღებად მხოლოდ ორი ცხდომის გამართვა დასჭირდა, რაც საეჭვო დაჩვენებად ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. ჩვენ გავხდით მომსწრენი, როდესაც საკმაოდ რთული საქმე, ასეთი მსხვილი ფინანსური დავით, როდესაც საუბარია რამოდენიმე ასეულ მილიონ ლარზე, სასამართლომ განიხილა ორი სასამართლოს ხდომის ფარგლებში. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატები 48 საათის განმავლობაში საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციოში გაასაჩივრებენ. შემდეგ კი საქმე განსახილველად საერთაშორისო სასამართლოში გადავა.